მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ჯეტია 5-ს. ვა ძმა. გიორგისთან ერთად. რა თქმა უნდა. მოგესალმებით. გამოწყობილი ხარ წითლებში ძმა? ნახე, ხო მაგარი ტიპი ვარ კი, ძალიან მაგარი ძმა, შეხედე რა, ახი რა თუა. რა ეშხიანი თვალები გაქვს ვაიმე. აბა ეხლა ირაკლი უცებ რომ იყევი, მითხარი რას ვაკეთებთ დღეს? მოკლედ ჩემო მეგობრებო, დაემატა ახალი DLC. ეხლა ვაჩვენებ მეც. მეც ვაჩვენებ ეხლა ჩემს subscriber-ებს რა რომ იცოდნენ რა ძმაო შენ შემო. ძალიან მაგარი DLC-ია იქ. აქეთ კი არაფერი არ არის. ძალიან მაგარი ძმაო. დაემატა ეს ორი მანქანა, ჩემო ძვირფასებო. იდი აქეთ კი დაემატა ნახირეები დაემატა შეხედეთ რა. ეს და ეს. აი იმით რო ივლი ქუჩაში, ვაიმე. და აა ესეც დაემატა, ეს ორი კიდე. ეს ორი. მოკლედ რაღაც ეპიკურია რა, ჩემო მეგობრებო, რაღაც ეპიკური. და მაგარ ვიდეოებს შემოგთავაზეთ, მაგარი გეგმები გვაქვს, მოკლედ და სულ მალე შემოგთავაზებთ. ეხლა კი მოვძუძგოთ ჩვენს სამუშაო ადგილას, ანუ ჩვენს ოფისში. ოფისში. სად არის ჩვენი ოფისი? ოფისი სადა გვაქვს? სადაც მე მელოდება ლიზა, ლიზა ძამი, ლიზა დეიდა მელოდება. წავედით, ე? დაჯდები? ლიზა რა პონტში დააქვი? რავი, აბა, მე რაც მოვაფიქრდე ვარქვი. და ჩემოდიე, თუ მანდ იქნებ. ამო ძმაო. აი გიორგი უკვე იყიდა თავის. ახალი რა მოდი გაგასეირნო. თავის ეპიკური მანქანა იყიდა, ჰა? ურაკანს არა გავს. აა ურაკანი არა. კი ძმაო. გეუნ არა გავს, ანუ მე წინააღმდეგები. აი ხო, გავს რა. არა. აი სად გადმოდიხარ შენი? ნახე რა, ბიჭო, ნახე რა. არ იციან წესები ამ. ნუ ის ვიცი ოთხს ბიჭო, არ მომაკრო თორე დაიჭრები, იცოდე. აღარ გამოშავებ იცოდე. ჩემს აა მე შენი მუშა ვარ ეხლა? ჰა? შენი მუშა ვარ? კი. მე. როგორ იძახოდი შენ ვიდეოში, ჩემი ტაქსიო? გატაქსებ შენ, ა? ხო იყავ მე, რა გინდა? გიორგი. ჰა? გიორგი. არ იყავი ჩემი ტაქსი? ხო იცი ეხლა რის ხასიათზე ვარ? უცებ. ჰა? რისი? ჩაგცხრილავ ბიჭო. აი ეგრე არა. მოკლედ ჩემო მეგობრებო, ეხლა ავიდეთ. ეხლა გიორგის დამიზვანოგებს, ესაც თუ ღირსი იქნება ავიყვანოთ, თუ არა დაბლა დავტოვოთ. აუ, შემოხვეწებო ამავე რა. ბიჭო, ფეხები დაიწმინე და ეგრე ამოდი, თორე დაიჭრები, გაიგე? შემოხვეწე რომ ამოვიდე, ჩემი აღმატებულება შენი ოფისში ამოვიდეს. ლიზამ ეხლა ისაქნა, ეხლა დაალაგა და შენ ეგეთი ფეხები, ჭუჭყიანი ფეხებით არ ამოხვიდე და დაიჭრები. აბა დააზვანოგე ეხლა, ჰა? ამოგიშვა. შემოხვეწე და დავაზვანოგე. გაიგე იგო? ხო, მაგრამ ვერ შემამჩნიეთ? გვარდიის ფორმაში რო ვარ? მე ჯარიდან გამოვეპარე. საიდუმლო მისიებს ვასრულებ მე. რა? საიდუმლო მისიებს ვასრულებ შეხედე ბიჭო, მე ჯარის ფორმაში ვარ, შეხედე რა, ეპიკურად ვარ გამოწყობილი. ოკეი, რაღაც ტანსაცმელები დაემატა კიდევ. გიორგიმ გადაიღო ვიდეო, შედით ნახეთ, თუ გაინტერესებთ, რავი, ნახეთ. მოკლედ ეხლა დავჯდეთ აქ. კიდევ რაღაც გარაჟებიც დაემატა და ეხლა ეგ უნდა ვიყიდოთ ჩვენ სულ ზუსტად. სადაც 40 მანქანა, 40 მანქანის უფლება გვაქვს, ხო, რომ შევინახოთ თუ რაღაც. ხო, მე მგონი 40 მანქანას ინახავს რა. აი ესენც დაემატა კიდევ ახალი რაღაცეები, მოკლედ აქ ნახოთ, ეს ჩვენი სამუშაო ადგილი, მოკლედ. აი 40 მანქანის უფლების ანუ 40 მანქანა შეინახავ რა, უფრო ენა დამებეტა. მოკლედ. ყველაზე ძვირიანი ვიყიდოთ. ყველაზე ძვირიანი რომელი არის? ბიჭო, მთელი ფული მაგიებში წამივიდა ძალიან. მე ეხლა უყურე, მეც წამივა, წამებს წუთებში. ნახე რამდენი ფული. აუ, ეს საით კი არის ბიჭო? ძალიან შორია აქეთ კი რო ვიყიდო ეგ. სად? მაგრამ ყველაზე ძვირიანი ეგ არის. აი აქ ქალაქში უფრო მაგარი იქნება. ეს ნახე სად არის ბიჭო. ეს ვაფშე გადაკარგულ ადგილას არის. აქ რო ვიყიდო, მოდი რა, მოდი აბა ძვირიანი ვიყიდოთ რა, რაც არის არის. ვა, ეს რა მაგარი რაღაცაა, ჩემმა თვალებმა რა დაინახა, ეს რა შეამჩნია. ეს ჯობია თუ ეს ჯობია? აა ეს ყველაზე ძვირიანია, თქმა უნდა. გაქვს რა ფული? შეხედე ჩემი. დაგეხარჯა? გაქვს რა ფული ბიჭო. გაჩუმდი გოგა. ჩემი მაყუთი რა ჩამომაჭრეს იმენა. წამო ძმა, წამო, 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 მანდ მე აღარ შევალ. წამო ეხლა მაგარი მანქანაც ვითრიოთ ძმაო. და ჰერი ჰერი რა. გაიგე? დავაწუნინგოთ ეხლა. ჰა? იყიდე ის გარაჟი. კი, დავაწუნინგოთ ეხლა მაგარი პიგია. Skyline ხო იცი ძმა? ჰა? როგორ მაინტერესებს? აბა რა, ნახე რა ეპიკურად დავაწუნინგე პროსტო მოიცა, შევიდე. სადა ხარ ეგოში? დაბლა. მოკლედ, ეხლა აქ შევიდეთ. აი ესე უნდა დავატუნინგოთ ჩემო მეგობრებო. ეხლა ჩვენ რას ვყიდულობთ? გარეთ. აი ეს მოტოციკლეტი და მოკლედ ეს დაამატეს რა. ეგ მოტოციკლეტი ცოტა ისეთ პოზიციაში რა. ეგ იმენა ძალიან გიჟი იქნება, მოტოციკლეტი? აი ეს, მოკლედ ეს უნდა ვიყიდოთ ეხლა ჩვენ. არა, არა, ყავს. არა, ეგ მოტოციკლეტი არ მყავს. არა, ეგ მოტოციკლეტი. არა, ეხლა ის სხვანაირად არის, ეს სხვანაირად არის და. თუ ვაფშე ის თუ ფულს არ ვიხდი ნოლიო და თუ მინდა ვაფშე იმას წავიყვან რა. წავიყვანო? რავი, როგორც შეიძლება. სანამ ეს მოგიყვანს და ისა და ისა. ეს არა, ეს არა, ეს არა, ეს არა. სად შეინახა? ბიჭო, ისე ჰა? ადგილი არა მაქვს ბიჭო. ის გარაჟი ხო ვიყიდე მე. ხო, მაგრამ ხო აგი ზევით მანქანას მიჩვენებს ბიჭო. აი მე ზუდამა. გამიჩერე, გამიჩერე, გამიჩერე. ახ, ვაიმე, გადამოგიღე და ჩამოვალ დროზე. ირო. ხო ძმა. I believe. Fucking fly. ნა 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 ნა. სადაა ჩემი ბიბია? სად ჩამოვალ, მე ახლა კრიშიდან ჩამოვალ. სადა ხარ იქ? ჩემი ბიბია სად არის? აგე ბიჭო, აგი, აგე ეს მიყიდია მე. გადმოხდი, მოდი დაგიჭერ. გადმოვხდი უკვე და ავაყუდი კიდევ. აბა ადრე გეთქვა დაგიჭერდი. ეგრე არ გამოვა ძმაო. აბალე. ეს თავის და ჯერ მოდი. აი ბუშ. იქ მიჩვენებს რაღაც მანქანას და აბა მივიდე. შეიძლება იქ გარაჟში არის. ნა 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 ნი ნა ნი. გარაჟში გიჩვენებს? კი ძმა. არა, ეგ ნუ ეგრე აჩვენებს. მართლა? გარაჟი და მანქანას აჩვენებს, ხო? ხო. ნუ ეგ გარაჟი ჩვეულებრივი მანქანაა. პროსტო შევიდე დავათვალიერო რა. ჰა? დავათვალიერო შენ რეჟიმია. სხვა ვარიანტია, მაგრამ. რაში გადავყარე ფული? ხო უნდა ნახოს პაპამ. რაში? ვაიმე შენი. ბიჭო რა ნერვებს მიშლის ეს? საკონტროლო გასწორება არ აი რა. რა ნერვებს მიშლის ეს ხალხი? ან გამახსნა ენა ლიმონკა. ყელად ხე რა გიჟ მანქანაში ვზივართ ჩემი. იმენა 200-ით მივდივართ და გვიხარია. ეს ძალიან მაგარი ელეგანტურია ძმაო. აი გადი ბიჭო ეს იცი რა ვარიანტია, ე? ამერიკაში იმეებს რო ყავთ, გამომძიებლებს რო ყავთ, ხო აზრ ხარ, ე? ხო. კინოებში რო იჩნდება ხოლმე, ეგეთი პონტია რა რაღაც. მოიცა ძმა, რაღაც ტექნიკური ხარვეზებია და რა გინდა ბიჭო? რო გინდა? მოიცა, მოიცა. მოიცა? ბიჭო, ბიჭო. ბიჭო, ორნი მერტყავენ უყურე რა. წავედით იგოში. ნაგლები, ე. ნახე, ნახე, იმენა გიჟები ვართ რა იგოში. ჩემ ხალხი ვართ რა. პროსტა ეხლა არ მინდა რომ ხელი ამეწია რა, ეხლა ორნი ვიყავით, გაიგე და შენ მიგიშვი რა. გაიგე. ხელი ამეწია ორივე შენ დავხოცე მე მგონი მაგას. მე დავხოცე? აბა. საყვარ მე? აბა. ეხლა ძმა უნდა შევიდე შიგნით. მე შეხვალ მანქანა მიიყვანა მგონი. რატო? მე მგონი რომ მანქანა მიიყვანა. მანქანის გარეშე არ მიმიღებენ? არა. რატო? ეგრე მგონია. აქ სად ვიყიდე ბიჭო? ეს ჩემ ეს ვინ? აუ, აქედან შეიძლება შესვლა. ეს მე კიდე ვერ შევედი. ვა! ტელეფონზე ლაპარაკობს კაცი, შეხედეთ, ნახე. ძოლი ურეკავს სახლში პური მოიტანე არა გვაქვს. აქ როგორ შევიდე ბიჭო? აქედან? აქ როგორ უნდა შეხვიდე ბიჭო, არ იცი? ეხლა მანქანას იქით მიჩვენებს. მე გადავები? მანდ უნდა შეხვიდე. გაიგე? მოიცა, მანქანას მიჩვენებს სადღაც, ძმა. კი, მაგრამ მანქანას მიჩვენებს სადღაც. უყურე ბიჭო. ეგ რა მანქანა? ძმაო, რას გაფიცე? ეს მან ჩამოვიყვანო აქა? მე რა? ეხლა უკვე ავიჭერე. გაიგე? ახლა უკვე ავიჭერი. ახლა უკვე ავიჭერი მეთქი რო გითხარი შენ. დაჯე. წავედით. აუ ჩემი რა გინდა მოდი. მოდი, მოდი! მოდი გიჟო! მოდი! მოდი პაპამ გაგაგიჟოს, მოდი. გამოუშვი მუშტი, დამარტყი. დამარტყი, მიდი რა შეგიძლია. შევედი რაღაც ჩაიხარე. მიდი. მიდი დამარტყი რა შეგიძლია შენ. მე წავალ იმ ჩემ პიპიას ჩამოვიყვან ერთი რა. მომედი აბა. აუ რატო ბიჭო რატო მომცეს? ჰა? ვერტალიოტს. ხო ვერტალიოტი აბა. პიმ პამ პუმ უცებ იქა ვარ რა. იზვენით. დავეჯახე. მოკლედ ეხლა რა ვერტალიოტი მინდა ეხლა მე რა. შენ გყავს ვერტალიოტი? მე კი. ვერტალიოტი შკა სად არის აბა? მე კი მყავს იქ ვერტალიოტი. აუ ჩემო, მიდი რა წამიყვანი რა. ჰა? მანქანა იქ რო ვინ აიყვანა ჩემი მანქანა, ეხლა უკვე ვიჭრები რა. მე რა ვიცი. და ვფეთქდები ეხლა უკვე რა. ბიჭო, სადღაც გავიცი, ვეღარ გამოდივარ. მე შე გიშველო? ჩავიკეტე სადღაც. გიშველო, მე ჩემ თავს ვერ უშველე ჯერ, იმიტომ მანქანას ვეძებ. აუ, ისტრიბიწელი უნდა ავიღო ეხლა ბოლო-ბოლო რა. ბიჭო, ვეღარ გამოდივარ. ისეთი მოუსვენარი ვარ ეხლა მე უყურე წამებში, წუთებში. დაურეკოთ. სად არის გასასვლელი? ესე, არა, ესე არ არის. აიღო ყურმილი, გოგო. ვერ საჭიროება და ჩემი ისა. ეს რა არ გვინდა, ჩვენ გვინდა ეს. ვაიმე. ერთი რა მანქანა არის იქ ავიდე ერთი რა. აი. იქიდან სოფელში დამიყენეს მანქანა, ბიჭო, რა ნაგლობაა, ღადაობ? ვაიმე. ბიჭო, სად რომელი გარაჟში შეინახე, არ გახსოვს? ზევიდან უნდა ჩამოიყვანო, სოფელში არის. იქ ვერ გავადი. და ვიყიდე და ეგ ამბოჩდა, ისე არაფერი არ იყო და. ნუ რა ვიცი. ახ ბიჭო. სად წახვედი აბა ერთად? ვა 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 ეს პოლიციის ის აა სხვა ვერტალიოტი ყოფილა ეგ. სად ვიჟენი რომელზე მოყავს გავიცე? რა გინდა ბიჭო? ისტრიბიწელის ეს პაპა კასკა ახური აფრთხილად იყავ. აა, ხედავ. ეხლა მისილი უნდა გესროლა, ეგა. მისილი? კი. თუ ვინილი? არ გადაგიარო რა, გადაგპარსო იცოდი ამიტომ. რო ჭკვიას მეხუმრებ. არა, ეგ არ სადა ხარ? საიდან მოდიხარ ე? ჰა? აა, ხედავ, არა, ე, არ გაბედო ბიჭო შენ. არა ბიჭო, მე და რამეს გავბედავ. ჩამოგაგდებ, ე. ჩამოგაგდებ მეთქი. არა მეთქი ბიჭო. საკონტროლო გასროლო. საკონტროლო გასროლას გემახსოვრ. აუ, თუ ჩამომაგდო კიდე რა. აუ, არ მინდა რომ ჩამოგაგდო. ვერ ჩამომაგდებ რა. მოგვიდი და ნახავ თუ არ ჩამოგაგდებ. Mayday, mayday, mayday. Mayday-ცა ნახავ. გვიტე. Mayday, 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 ვარდები, mayday. ე, წ, ნადა, ე, არ ვარდები. ოპა. Mayday-ს გავიხუმრე. Mayday, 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 გვიშველე რაღაც. ახვედი ე? ე, გიო, რო უთხრა არ ესე mayday ესე, გვიშველე რაღაცა mayday, mayday, გვიშველე რაღაცა ვარდებიო, გაიგე და მერე იმა რო გითხრა, ჩემი თავის ვერაფერი გვიშველე შენ რა გიშველო. მე ვიზრდა ხო ვიცი. აა mayday, ეგეთი რაღაცა რო გვითხრეს ჩემი მე გამ. იპოვე ბიჭო შენი მანქანა თუ ვერ იპოვე. ეხლავე პაპა წუთებში იპოვის. კატ მოხდა! პაი რა შოდი აქვს პაპას, ეხლა უცებ გახსნის, არ იდარდოთ. გახსნა პარაშოტი. აქ არის ჩვენი პიპია. კი რო გელოდები იქ? არა კმაყოფილი როჟა. ე, არ მოკვდა! ვაიმე რას გადავრჩი? ვინ მოკვდა? მე ღადავები ბიჭო, ჩემი მანქანა მომიყვანით ახლა აქ, რომ ჩემი მანქანა დადის ის მანქანა ბიჭო, რა ნაგლია? მე მგონი ეს მისია რაღაცა თუ რა არის? ვაიმე, ვაიმე, მოიცა, მოიცა. ბიჭო, ჰა? უნდა მოიპარო ეგ მანქანა. მე მგონი მისია. აუ რა კაცია ჩემ. მოიცა, მოიცა, პაპა ეხლა მიხედავს სულ სულ თაში ჩაჯდა პაპა. უყურე. აიღო ავტომატი. ეგ მანქანა უნდა მოიპარო ძმაო. შეხე რას დარბის შეხედე ბიჭო. რამდენი მეტი ხარ რა მაქვს არა? თავი კლასში? სულთანითა? სულთანით მეტი ვარ ბიჭო. შენ ხო, მაგრამ იცი რომ აქ რა. ბიჭო, როგორი გამოდი დახვდი რა. როგორი გამორიგს ბიჭო უყურე? ბიჭო, მე ვარ გარაჟში. ვა, აქ მილიციერების დვიჟენია. Hello. Hello my friend. რა გეგმო? რა გინდა? მე ვარ გარაჟში და მე მაგ მაქანას ვერ ავხედე. ნუ ეგ მისი არის მარტო შენი. ესე იგი, ანუ ეგ რო ვიყიდე, გაიგე, ხვდები რაშია აქ მდგომარეობა და სიტუაცია? ხვდები თუ ვერ ხვდები? თუ არ გიხსნა გიო? ისე ძალიან მე რა ხვდები. ო, მე ეს არ ვიცი და რა გიხსნა. აჰ, ჩემი ჩიხში ვარ შესულები. ჩემო მეგობარო, გამოგვიყვანე გეხვეწები. თა ვერტოლოტიც ვერტოლოტიც მისდევს იმას, ნახე, რა ნაგლობაა ჩემო, არა პატივისცემა. ბიჭო, მე მაქანა აქ უნდა მოიყვანო ე? მალადეს ვიზდე დავეჯახე, ჰა? აქ უნდა მოიყვანო? მე მგონი ბიჭო, აბა სხვა რა არის, აზრი არა ვარ. როგორი მიდის ბიჭო, ვერ ვეწევი. შენ რა დავიყვანე მგონი ე? ო და მე გადავები ახლა უცებ. მიქელას რო გამოუგზავნე. აი იცადე. რა მანქანით? ვა რა გიში მანქანა ყავს! აბა. შეხედე, შევროლეტი ძმა. ეგ ხო არ გიყიდია შენ ე? გააჩერა ბიჭო დროზე ეს მანქანა რაზე მომცა? აუ ბიჭო, ვერ იცი რა მისია დაამატეს. აა მოიპარავ და შენ გარაჟში იმას იზავ. ხვდები? ხო, და მერე გაყიდი. ვა. აა, აგი ეს მანქანა რა ღირს? 2850 დოლარიო. So? აუ, გასაგები აქ რა მაფიაც არის. ანუ ეხლა უნდა მემიყვანო. აა, გასაგებია, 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 გასაგებია. რა მაფიაც არის აქ? შორს ხარ გარაჟთან ე? არა, არა, მივედი უკვე. ახლა ამას შევინახავ, გაიგე? ანუ მანქანებს დააგროვებ, რაში არის ახლა სიტუაცია? აუ, და ამერია. ლაპარაკში. მანქანებს დააგროვებ ძმაო, მერე მანქანებს მთლიანად გაყიდი და მაყოთია რა. ხვდები? სად მიდიხარ ე? გარაჟი აქეთ არის. აი იქეთ გარაჟი. ეხლა წარმოიდგინე რომ ვინმე წაგართვას ეგ მანქანა, არა? აა, ფეთქდება ეს მანქანა და ვინმე რო გიფეთქოს. ვაიმე. გადი მილიციაო, რა გინდა რა, ჩემი რა როჟები ხართ. მაინც და მაინც ეს ეს უნდა დაუღრეკო. ეს დერ. გერეკა რა. რა არა მიფეთქო ეხლა მანდ. ჰა? არა მიფეთქო. რა უნდა გიფეთქო ბიჭო? მანქანა ბიჭო. ახე რა შევროლეტი მოვიპარე. აბა შენ როგორ აფიქრებ რა გიფეთქებ ეხლა? აი რა, კაი რა. ვაიმე რა უშმურ ადგილას მივიყიდე ბიჭო რა არის ჩემ. საიდან აქვს შესასვლელი გასასვლელი სადაა? მიზამოდან ჩვეულებრივად. აა იქა? აა ეხლა აა ხო გითხარი, უყურე ეხლა მას შეიყვან აქ ძმაო. ვაიმე. რამდენი ვიწვალე ბიჭო ჯამის ჩამოყვანაში ჩემი. ი ეგ ფული ვერ დამეწერა ძმა. ბიჭო მიჭირს რა. ვაიმე. აუ რამდენი იჭა ბიჭო. ბიჭო კარგი რა არის რა. აუ ჩემი რა. წამო დავატუნინგო, წამო რა, წამო და სიო, წამო. არ მოგა ე? არა ძმა, არა. ირო. აი ის სადაც რო არ მინდა, არა, დაიცა შენ, დაიცა. აი მე რეკავს, აგე ის როგორ მე რეკავს. ირო. იმის სადაც რო თამაკანა მოგცემ ე. გაიგე? რა მანქანა მიფეთქა. იგოშ. რაც იმას ავსდიე მე ჩემ. დაჟე ის ტრიბიცელი დავიღე. საიდან ჩამოიწერა? ახლა და ის ფული მე დამეწერა ე. ჩემთვის იმუშავე რა. აი. ირო. მაგარი ნაგლობა გააკეთე ძმაო, შენ ძმობას იცავ, ეგ არ შეიძლება. ირო, ჩემი ტაქსი ხო ხარ ძმაო? ახლა ფულს იმას გიშვებ, გახევ რა გინდა ძმა. რა გაიგო და აი სიცილე გაიგო. აუ გიორგი ხო ბრაზდები ეხლა უკვე. არა ჯიგულად, აა ეს მანქანა აქ უნდა აუ მაგარია რა. No problem, amigo, no problem. ჩემი გარაჟისა დღა არის, რა ვიცი, სულ დავიბენი. აუ, ჩემი რა. აი მოცავი გამტკივა. შევედი ეხლა დავატუნინგო ის ნისანი. რა უყავს ის ნისანი, იპოვე ვაფშე? აი მე ხომ მყავთ მას დავატუნინგე. აუ, კაი რა, გიო რა, კაი რა. მეთქი შევალ კოლექციას. კოლექციის მოკრა გინდა და? მეთქი კოლექცია მექნება თქო და ვინა ბიჭო სად და რა კოლექცია? წავედით ძმაო. აი ჩემი გასვლა აი ახლა. ეს აღარ ააფეთქო, კარგი ეხლა. არ მოფეთქებ რა გინდა. აუ, ჩემ ეს რო ააფეთქო გავგიჟდები ეხლა იცოდე. სად წახვედი? ბენისიმაში მივიდივარ. ბენისიმაში მივიდივარ. ოხ ბიჭო. იგო შემამანახე რა მანქანა. სად არის ეხლა ბენიო თუ არა აფეთქო ეხლა. დაიცა რა დავატუნინგო. იზმენებს ხარ იგო? და გისიგენა. აუ ბიჭო რა. არა აფეთქო. ფული ჩამოგეჭრება იცოდე. ა? ფული ჩამოგეჭრება. ფული აღარ მაქვს მე. ვა, იეს, მე მიღო, იეს. ბიჭო, კარგი ეხლა რა. აუ, სად ავაფეთქო დავწე? აუ, ჩემი რა. აუ, განა ნებუნამუსო ვიყო ბიჭო, კარგი ეხლა. აუ, ჩემი რა, რა როჟა იმენა ეს. ირო. რა გინდა? მიგი ხო? რა აუ, დაიჭრე, ვის შეძლო რომ ავაფეთქო კიდეს, იო. ახე რა შესულია? რამდენი ზარალი მომაყენე ეხლა უკვე შენ ბიჭო. ხვდები? ჰა? აი მე რა. რამდენი ჩამოგაჭრა ფული? ჰა? არ ვიცი. ირო. რა გინდა? მოდი. მოდი მიგიყვან მაინც. ე? აღარ მიაკრე ცეუთხი ბიჭო. არა, სიო. უნდა გადავალ და ქცევი მიცოდე ეხლა. ა მე გითხარი და. იცოდე? შევიდა, მალე შენი რა. ეხლა. აა მეთქი ბიჭო არა ა? მოკლედ ეხლა ჩვენ ვაწუნინგებთ ამ მანქანას რა. აა რა მაგრამ ჩემო მეგობრებო რა. არ მეგონი რომ თუ აფეთქდებოდი მართლა. აი ვაიმე გიო რა ფუსით ხოვს? ვაი. აა რამდენი ვიცი. მიდი. ო შენ გენაცვალე, როგორ მიყვარხარ? აა შენზე ვოცნებობდი უკვე რამდენი წლებია. ვაიმე. ბიჭო, რამდენი ხანი ამდენი არ მიცინია რო. შეხედე რა სიცოცხლეა, რა სილამაზეა. ვაუ, ვაუ. რა მაგარია ბიჭო. გამოიყვანე ერთმა ნახე რა არის ანა ეგეთი. ვა რა სილამაზეა. აი აი აი. ბოლო. ნახე, ნახე, რები უყიდება, პროსტა შეაფასეთ რა. ეს ვიდეო ეგრე არ გაუშვათ, პროსტა შეაფასეთ რა. ჩემო მეგობრებო რა, შეხედე რა, შეხედე რა სიგიჟია. ე ბიჭო, ფარები აღარაა? დავაყენოთ აბა ეს. აუ, პროსტა რა მაგარია, გიო. აბა ერთი გამოვიყვანე. ბოლო ძმაო, ბოლო. ბოლოზე უნდა შევაგდო იმენა ეს. იასნია ბოლო. ეს რა არის? იასნია ბოლო მეთქი. მაყუთი არ გვაინტერესებს. აქ რა გვაქვს? ეს არის, ესაც ესე. კრუჩიტელი. ვა, შემი რა მაგარია, რა მაგარია, რა სიცოცხლე. ესეც დავაყენოთ. ეგრე. კაპოტი. აი ესე რეები მოყენდება. ნუ, დავაყენოთ, რაც არის ხო არა. ვა, ვა, ვა. ეს ბოლო. რაღაც ბესტია ეწყობა ძმა. მაგარი გამოდის იგო? კი. დავა ერთი. რაღაც ბესტია ეწყობა ძმა. აუ არ ამიფეთქო რა. არა, არა. ესე. აქ რა გვაქვს? სალონი, შიგნით. აი მაღლა ფანჯარაზე. შუშაზე უფრო სწორედ ეს რა არის? რა ფერში მოდი ძმაო? შავი იყო ეს სალონი ჩემი. იასნია შავი. ვა, ეპიკ ძმაო. ესეც კაია. ვა, რა გიჟია. ბოლო. იგო ერთი გამაოცე რა. მოიცა შავი, ეს იყოს. შავი იყოს. ეს რომელი ვგრიჯოთ? ეს ბოლო, იასნია ბოლო იყოს მაშინ. რული. რული როგორი? ეს ბოლო. 58 თუ რა არის ეს აი? რამდენი არჩევანია? აი ეს იყოს. რულიც ეგ. პირველს ბენტლი როა ეს ისეთ პონტში არ გევასება. აქ რა, ეს რა ნეონებზე შევაგდო ძმა? მაგას ვფიქრობ ეხლა მე. მოდი იყოს ლურჯი იყოს, იმას ლურჯი. ეს. всё? აქ რა გვაქვს? ეს არ გვინდა. ეს რა არის? ეს ნეონები, ნეონები, ეხლა ვეკეთოთ რა ფერში. ნეონები. ეს წითელი არ გვინდა. მოიცა. ეს იყოს. ნეონებიც დავაყენეთ. აუ, მოიცა, მოიცა. რა გიჟი ხარ, ვა რა გიჟი ხარ. აუ, მოიცა ახლა უნდა გადავკრა ერთი წამი. ერთი წამი. შავი რა გიჟია, ბიჭო. ეგრე. ნეონები რა ფერი დაყენი რა? არ ნახე რომერი პროსტა სად უყენდება ჩემი შეხედე რა. აუ მაგარია იმენა, რაღაც ბესტიაა ჩემი რა, მალადეც. აი ეს. ცოტა ეხლა მე იმდენი შევაქი ამ მანქანას გაიგე ხო ვაფშე რო ვერ იაროს ე? რატო არ უნდა იაროს? რავი რას გაიგე. ეს. ვა ვა. ვა. აი ეს რა არის ბიჭო? ბოლო ვაფშე გიჟია. მაგრამ აი ესაც მაგარია ძმაო. ეს. ესაც მაგარია. ეს ბოლოზე არის, ესაც ესე. აქ რა გვაქვს ჩვენ? კაია. ეხლა ჩვენ გვინდა პინტურა, პინტურა სად არის ახლა? დავკრასკოთ. პინტურა. ბიჭო, ის ტუნინგები სად იყო? ესა, აა ეს ფერები. აი, ვიპოვე. ო, რა გიშია ჩემ. ჯიგრობა გამოდის? რაღაც სასწაული გამოდის, ძმაო, სიმართლე რო გითხრა რა. და რო არ მოგატყუილო რა. ეს უნდა ავაწყო კიდევ რა, შენ ძმობას ვიცავ. როგორ კიდევ? რავი ბიჭო, მაგრად მომწონს ეს. გამოვდივარ ძმა. გამოდიხარ? კი. ჩემი რა ბესტია. რა ბესტია. ე, წინ ფარები რატო არა აქ? როგორია ძმაო? მოიცა, მოიცა, წინ ფარები არა აქვს, მოიცოდე ბიჭო, ეგრე. მოიცა, დავანახეთ ესე. მოიცა, გამოვალ ჩემი, მოგენატროს, მოგენატროს ძმაო. <laughs> ფარები არ ანთებს წინ, ეს რა პონტია? მოიცა. გავიჭედე რა. მოიცა, ფარები რატო არ მინთებს? გამოიყო ეხლა მომკარი. მოიცა, ერთ წამი, ძმაო. აი ეს დავრანეონებთ. აქ რა არის? აი ეს სიგნალი, ეს კაპოტი არის. ბიჭო, სად არის დო? მოკლედ, მერე იმას ვიზამ რა. წინ ფარებს მერე შევუცლი. აბა სადა ხარ? სად არის ხომ ეგ? მოდი ძმა. როგორია? შავი ხომ გიშია? კი. ჰა? მაგარია ძა. ბიჭო, სხვანაირადაც შემეძლო დამეტუნინგებინა, ე. ვთქვათ, სულ ჟანგიანი რო ყოფილიყო. აუ, მაგარია. მაგრამ ერთი კიდე უნდა ავაწყო, რავი, მაგრად მომეწონა ძმა. მაგარია ბიჭო, აი ჯეტიაში ჩემი უსაყვარლესი მანქანა გახდება ესა ძმაო. ხო არა? ტურმა ხო იყო, მაგრამ აი ეს ვაფშე კლასიკა ძმაო. ნახე. როგორია, ჩაიხედე ძმა. ძალიან მაგარია. რა მაგარია, შეხედე ბიჭო, პროსტა ნახე აქ ჩაიხედე, პი-პავ ნახე. რე, რა ხილა დვიჟენია. მაგარია ე. კი, ძმაო. პროსტა აი წინ ფარებს შევუცლი და ეგ არის, იო. კი. რო ღამე ძმაო, მაინც ტეხავს ხო იცი, ძაღლებმა არ გამაჩერონ რა. აჰა. ეგ არის. დაჯე, თუ მინდა გასეირნებ რა. აუ, მაგარია ე. წამო შოპინგზე წაგიყვანო რა. რა შოპინგზე რა? კარგი და. აუ, მართლა რა მაგარი მანქანა. აი ესეთი მანქანები უნდა დაამატონ ძმაო. კი. ეს მართლა შეხი რა სიცოცხლეა ჩემ. მართლა ეპიკური გამოვიდა, მართლა. მართლა მალადეს. როგორ დადის ე? აუ, რაღაც ძალიან მაგრა. მოდი ხან გაატარე. არა და მე ხო უნდა დავთუნინგო მერე. ან თუ რა? გინდა თუ არ გინდა? რა იყოს მერე მე დავატანებ. იყოს და იყოს, მაო. აა, ვარ ბეინე მაგრამ. გიო, ზადნი სად ექნება, აბა თუ იცი? ანუ სად აანთებს? ნუ სტოპებზე. თუ გახსოვს, აბა? სტოპებზე. ხო და ნომერთან თუ ზევით? ნომერთან? აგე? აა. 1-12 როგორც რო გახსოვს? ხო, კი. მაგარია. ეს ხო უხდება, ე? ნური სკაილაინიც რო შემოაგდო. აუ, ერეზეტუნე ძმაო, როგორი არის? ის ვაფშე კლასია, ბიჭო. ის ვაფშე კლასია. აი ესენიც მაგრებია. ესენიც ძალიან მაგრებია. კი. მართლა მანქანა. ბიჭო, პროსტა რეკლამას არ უკეთებს, გაიგე? ანუ Rockstar-ის ისა რა. რეკლამას არ უკეთებს, ან კიდე Nissan-ს არ უნდა ეხლა. თუ როგორ არის ღმერთმა იცის, მაგრამ რო იყოს აქ ძალიან ბევრი მანქანა არის, ძალიან ბევრი რა ერთი ორი მანქანა არის, რომელიც Nissan-ს აგავს. აქ თავის სტილის მანქანები აქვს რა, ისეთ გუნდში. მაგრამ აი იცი რა არის, აი გადაკოპირებული აქვს მუსტანგისგან, მუსტანგი, ნისანი, BMW, კი, ფორდი. ეხლა ეს ფორდი არ არის? თეთრი რაც იყო. ეგაც ეგ ფორდია. გადაკოპირებული სპონჩი აქვს რა, მაგრამ ნუ არ არის ის მუსტანგი. მოკლედ ჩემო მეგობრებო, აი ნახე ნომერი სად უყენია წინე? ბიჭო, მაგარი გესმის. შეამჩნიე ნომერი? მოკლედ ჩემო მეგობრებო, ამით უნდა გემშვიდობოთ რა. მართლა მაგარია. ძალიან მაგარი მანქანა გამოვიდა და თქვენ შეაფასეთ კომენტარის სახით, რავი. დაწერეთ კომენტარი და მე ვნახავ მერე რა თქმა უნდა. ძალიან ბესტია, ე. მოკლედ ჩემო მეგობრებო, დღეს მე დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დიდი მადლობა ყველას თქვენი ლაიქებისთვის, თქვენი ყურადღებისთვის და ჩაო. ნახვამდის.